დილა მშვიდობისა, დღეს 16 აპრილია, სამშაბათი და კვლავ მაღვიძარა სტუდიიდან გაღვიძებთ. Დარჩით 11 საათამდე ჩვენთან ერთად. დღეისთვისაც ახალი და საინტერესო თემები მოგიმზადებთ. დღეს ტოპსერვიში ჩვენი სტუმარი იქნება ვირუსული ინფექციების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ვახტანგ კვირკველია და ქართული წარმოების ახალ პრეპარატზე ვისაუბრებთ. გადაცემის მესამე ნაწილში კი მაღვიძარას ჯგუფ წერილის ლიდერი გია თოიძე შემოუერთდება. დილა მშვიდობისა, მე კი ვაგზელებ კვირეულს შინაურ ცხოველებზე, დღეს ყველაზე ლამაზ ცხოველზე ცხენზე ვისაუბრებთ. ცოტა ხანში სტუმრად შემოგვიერთება ცხენოსანი ირინა აფხაიძე, რომელიც თავის გამოცდილებას გაგიზიარებდა და საინტერესო რჩევებს მოგაწვდით. დარჩით ჩვენთან, ჩვენ 3 საათი თქვენთან ერთად ვიქნებით. მოგესალმებით, დაელოდეთ დილის პრესას და ვიდრე ბეჭდური გამოცემების სტელაჟებზე მოხდება თქვენ დღის მთავარი თემები უკვე გეცოდინებათ. ინტერნეტის ამებში კი თქვენ გაიგებთ მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული სახლების შესახებ, ასევე შეითხოვთ თუ რომელი მუსიკალური ჯგუფების მუზა იყო რკინის ლედი მარგარეტ ტეტჩერი. წარმატებული უკრაინული ტურნესა და სანქტ-პეტერბურგში გამართული კონცერტების შემდეგ ქართული ნაციონალური ბალეტი კონცერტს თბილისშიც გეგმავს. ისინი სავარაუდოდ 9 მაისს წარდგებიან ქართველი მაყურებლის წინაშე. დეტალებზე ანსამბლის ხელმძღვანელი ნინო სუხიშვილი ისაუბრებს გადაცემის მესამე ნაწილში. დილა მშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად იწყებთ დილას. უყურეთ მაღვიძარს და დაიწყეთ დილა ხალისიანად. მე ჩემ კვირეულს რა თქმა უნდა ვაგზელებ და ეს კვირეული საქორწინო ტრადიციებს მიუძღვენე და დღეს საქორწინო კონტრაქტებზე ვისაუბრებთ. ასევე გვეყოლება სტუმარი. ჯირითი თუ იცით? კი. არა. კი, შენ მე ვიცი ფოტოცა, მაგრამ ზოგადად ცხენები ძალიან მომწონს და მიყვარს. მე პირიქით არ მიყვარს ცხენები. არ გიყვარს ცხენი? არ ვიზუალურადაც არ მომწონს. სწორედ ვიზუალურად არ მომწონს. შენ მაგრამ ეს ადამიანისგან ცხენები. ცხენია ხო, არ უყვარდეს. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ცხოველია ჩემ თვალ, ჩემი გადმოსახედით. ძალიან გზნობიარია და გონიერი და ნუ რა თქმა უნდა ძლიერი და მართლა ძალიან ლამაზია. ხა ბევრი მხატვარი ყოველთვის თაგონების ის იყო ხოლმე. და ძვირადღირებული წმინდა. ძვირადღირებული. ძალიან ბევრი ადამიანს უყვარს საქართველოში ცხენი, მაგრამ მისი მოვლა პატრონობა მართლა ძვირი სიამოვნებაა, ასე ვთქვათ. ძვირი შესანახია. მაგრამ კაი ცხენს მართლა არაფერი არ ჟოს, ბევრ ადამიანს მაგალითად არჩევანი დაუყენოს კარგ მანქანასა და ჯიშიან ცხენს შორის შეიძლება ცხენისკენ გადაიხადოს. ახლა სხვათა შორის ისტორიაში ყველაზე ძვირი გადაიხადეს 1985 წელს. ცხენში ეს იყო ადამიანი რობერტ სანტერსი, ბიზნესმენი, რომელმაც 13 მილიონი დოლარი გადაიხადა ცხენში. ნებოდა რაღაცა ძალიან სუფთა სისხლის რაღაცა ცხენი, ხო? პეგასუსი. ვისაც აქვს გადაწყვეტილი რომ შეიძინოს ცხენი, შეუძლია თბილისის იპოდრომზე აი მიიყვანოს, სადაც დააბინავებენ თავლაში და პროფესიონალები მოუვლიან ამას. ამ ყველაფერს სიუჟეტში ნახავთ, შემდეგ კი შემოგვიერთება ცხენოსანი ირინა აფხაიძე. სილამაზე ერთგულება გრაცია და რაც მთავარია ძალა. ცხენებთან ურთიერთობით ადამიანები პოზიტიური ენერგიით იმუხტებიან. ჯირითი კი რელაქსაციის საუკეთესო საშუალება და ცითვლება. ცხენოსნობა ზოგისთვის უბრალოდ ჰობია, ბევრისთვის მთელი ცხოვრება. ცხენები 25-დან 30 წლამდე ცოცხლობენ, მათი ასაკის მაჩვენებელი კი კბილები. გემო, შეხება, სმენა, ყნოსვა და მხედველობა. ამ მაღალ განვითარებული გზნობების გარდა ცხენებს მე-6 გაძლიერებული გზნობელობა აქვთ, რასაც ადამიანებში ინტუიციასაც უწოდებენ. ცხენები ადამიანის ხმაში ემოციებსაც კი განასხვავებენ. თუ ცხენის ყიდვა გადაწყვიტეთ, იცოდეთ მისი შეძენაც და მოვლად საკმაოდ ძვირი სიამოვნება. მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ცხენის შარიფ დანსერი 40 მილიონ დოლარადაა შეფასებული. თუმცა ჩვეულებრივი გავრცელებული ჯიშის ცხენის შეძენა 800 ლარიდან შეგიძლია. თბილისის იპოდრომზეც მისი შენახვა და მოვლად სერიოზულ თანხებთანაა დაკავშირებული. აი როგორი მოსავლელია ცხენი, მაინც აი რო ვისაუბროთ. შესაძლებელია ყველაფერი თუ მოიდომეს ადამიანი, როგორ ცხენი უნდა გვიყვარდეს. ერთი ცხენის მოვლა შენახვა თვეში ჯდება დაახლოებით 550-დან 650 ლარამდე. ამაში შედის ცხენის მოვლა, მისი კვება, დაჭედვა, მუშაობა და ყველაფერი. იმისათვის რომ ცხენი ფორმაში იყოს, კვების სწორი რეჟიმი და მუდმივი ვარჯიშია აუცილებელი. ცხენს აუცილებლად დილით უნდა გაიწმინდოს პირველ რიგში. გაიწმინდება ცხენი და იმის შემდეგ ეძება საკვები ცხენს. დაბანვა ზაფხულის პერიოდში ხდება ზამთარში, ისე თუ გავიწმინდავენ ფეხებს ზასვით და რაბედა. ცხენს უნდა მიეცეს ყოველდღიურად 6 კილოგრამი თივა და 6 კილოგრამი შოი. ეს განაწილებულია სამჯერად კვებაზე. დილის 7 საათზე უკვე ცხენი ნაკვებია და გამზადებულია სამუშაოდ. ცხენმა საათნახევარი 2 საათი უნდა იმუშაოს ყოველდღიურად. როდესაც ცხენს ამუშავები, ცხენი გავიოფლება. ამიტომ ისე ნელა უნდა ატარო, რომ ის ოფლი შეუშრეს
და შეიყვანო საჯინიმელი და შემდეგ ცხენი არ გაცილება. სოფლიოში ცხენის 160 სახეობა არსებობს. ყოველ მათგანს განსხვავებული ფუნქცია აქვს. გამოარჩევენ სპორტულ, თვითმზიდავ, სატრანსპორტო და სხვა ცხენებს, თუმცა არაბული ჯიში ყველაზე სუფთა და უნიკალური. ცხენები, რომელიც გამწევძალად გამოიყენება სოფლებში, არის ცხენები, რომელიც გადაადგილების საშუალებაა. თაში მაგალითად წესებისთვის ძირითადად ცხენს იყენებენ. ეს ცხენი წმინდა სისხლიანი ცხენი თაში მადგრზე ვერ მივა, სადაც ჩვენი თირშვილი ცხენი მივა. სპეციალისტების თქმით, სადოღე ცხენის ნალი 40 დღეში ერთხელ უნდა დაიჭედოს. ასევე არ არის სასურველი მისი ასფალტზე სირბილი. მიწის ზედაპირი რბილი უნდა იყოს, რათა თავიდან ავიცილოთ კიდურების მოტეხვა ან რაიმე სხვა სახის დაზიანება. ცხენის ჯანმრთელობა აცრებითაც უნდა დავიცვათ. წელიწადში ერთხელ ხდება მათი შემოწმება ჭიებზე, ასევე ცრიან ციმბირულ წყულს. თუ თქვენ ცხენის შეძენას გადაწყვეტ, აუცილებელია შემდეგი რჩევები გაითვალისწინოთ. ცხენი უნდა შეიძინო 2 წლის ასაკიდან მაინც. 2 წელს რო გახდება ცხენი, ამის შემდეგ ხდება ცხენის გაცვლა. პირველად შეაჩვევენ უნაგირის დადგმას ცხენს, გაატარებენ, გამოატარებენ. მერე თანდათან შეეჩვევა ის პატრონი, ვინც მაგას უნდა გაცვლა. არის შემთხვევები, რომ ძალიან ლურჯი გამოდის ზოგი და არ ექვემდებარება გაცვლას. ამ დროს მეშოქში ყრიან სილას, გადაგიდებენ ცხენს, დაიღლება ცხენი, დაემორჩილება, მერე დაიდება და გაატარება. ცხენოსნობის ერთ-ერთი სახეობაა დოღი. ეს ჯიშიანი ცხენების ერთგვარი გამოცდა. მხედრები ერთმანეთს სისწრაფეში, გამძლეობასა და დაბკოლებათა გადალახვაში ეჯიბრებიან. სადოღე ცხენები კი ძირითადად წმინდა სისხლიანები არიან. საქართველოში დოღი ყოველწლიურად მხოლოდ ბახმაროში იმართება. შინაური ცხოველების მეშვეობით ადამიანის მკურნალობა მსოფლიოში გავრცელებული მეთოდია. ერთ-ერთი ასეთი თერაპია ცხენების დახმარებითაც ტარდება. რაით თერაპიას ცერებრალური დამბლით, სქოლიოზითა და ოსტეოქონდროზით დაავადებული ადამიანების სამკურნალოდ იყენებენ. ცხენზე ჯდომისას წარმოიშობა სამგანზომილებიანი რხევა, რომელიც ადამიანის სხეულს გადაეცემა. როცა მხედარი სწორად ზის, მისი სხეული ამ რხევას იმეორებს. ეს გავლენას ახდენს ნერვ-კუნთოვანი სისტემის განვითარებასაც. ცხენზე ჯირითი სულიერ სიმშვიდესაც მოგანიჭა. გაითვალისწინეთ, რომ უხეშად მოპყრობა სასურველ შედეგამდე ვერ მიგიყვანთ. ცხენსაც სწორედ ისე უნდა ელაპარაკოთ, როგორც თქვენს მეგობარს. ასეთ შემთხვევაში ისიც გენდობა და უნაგირიდან თქვენს გადმოგდებას აღარ ეცდება. თავის არ გაიქცევა ეხლა? არ გაიქცევა ცხენი. რამადლიანა დანათებს შენი მზა შენი მხარეო შერაგაგისრემები შენ გიშემოგე ჩემო სამშობლო მხარეო თლად ბაშიაჩუკივით ვერ გავაჭენე, მაინც ბავშვობის მერე აღარ ვდავარ ცხენზე. თუმცა ჭკვიანი ცხენი იყო ზიზია თქვა თუ არ ვწდები, ხო? დილამ შვიდობის. ზიზი იყო, ხო? ზიზი იყო. შენ ყველა ცხენს ვცნობი, თითქმის. ვცნობ, თითქმის. საინტერესოა, როგორ ბავშვობიდანვე გიყვარდა ცხენები, ჯირითი, თუ ეს მოგვიანებით მოხდა ეს? არა, მოგვიანებით გაგიტაცა ასე ვთქვი. ბავშვობიდანვე დაახლოებით 3 წლის ვიყავი. მე არ მახსოვს, მაგრამ დეიჩემს ახსოვს, რომ მე სიზმრებოდა ცხენები, ხატავდი, ხატო არ ვიცოდი, მაგრამ მაინც ხატავდი და გავდა ცხენს რაღაც. და ნუ შემდეგ დაახლოებით 6 წლის ვიყავი, როდესაც გავიგე, რომ არსებობს თბილისში იპოდრომი. და ნუ ამაზე გავგიჟდი და ნუ ვეხვეწებოდი ჩემს, რომ წამიყვანეთ და ნუ მიმიყვანეს და მესე მითხრეს, რომ შენ ჯერო ძალიან პატარა ხარო და ვერანაირად ვერ დაგსვამთო ცხენზე და უბრალოდ გავწმინდა მაინც მეთქი და ტირილი დავიწყე იქ და ნუ ერთი ამბები მქონდა, რომ აი ცხენთან უნდა ვიყო და მე არა აზრი არა აქვს თქვენ დასმასო ცხენზე და წამოვედი. და მე დამიძახეს, რომ კაი, მოდიო, შენ ისე გინდა და დამსვეს. ანუ ეს ბავშვობიდანვე სიყვარული ქონდა? ბავშვობიდან ქონდა, აი რაღაც საოცარი სიყვარული. თუმცა ეხლა ხარ პროფესიონალი სპორტსმენი, ცხენოსანი, აი როგორ ძნელია ცხენოსნობა? ძალიან ძნელია.
აი რომ მოგვიყვე როგორ მოხდა ეს? მეტეს საქართველოში ძალიან სპორტში როგორ მოხდა ეს? სპორტში უბრალოდ უნდა მონდომება, მოთმინება, ფსიქოლოგიურად უნდა იყოს ძლიერი, რაც ჯერ საბოლოო ბოლომდე ვერ მივახციე მაგას. და თავარი არის მიზანი. თუ არის მიზანი და თუ არის უნდა იშრომო ამ ყველაფერს რომ მიაღწიო, შრომა და მიზანი. ეს არის ერთადერთი გზა წარმატების მიღწევისკენ. აი მაინც როგორი მოსავლელია ცხენი? გასაგებია რომ ძვირის სიამოვნება ამაზე ვისაუბრეთ, მაგრამ აი მის თვისებებზე, ხასიათზე როგორია ცხენი? აი მოკლედ რომ ცხენი არის ძალიან სათუთი მოსავლელი არის, იმიტომ რომ ჭირდება ძალიან გაფრთხილება, უნდა ყოველთვის უნდა შემოწმდეს ფეხები როგორ მდგომარეობაშია, ჯანმრთელობა როგორ მდგომარეობაშია, არ უნდა გაცივდეს, მით უმეტეს თუ სპორტში არის, იმიტომ რომ არის სხვადასხვანაირი ტრავმები, ქვაზე შეიძლება ფეხი დაარტყოს. მე თვითონ ვეტერინარულზე ვსწავლობ, ამიტომ ესეთ საკითხებში ცოტა ვიცი ესეთ რაღაცები და მე აუცილებელია გაიწმინდოს კარგად, არ უნდა იყოს აი ძალიან ესე უნდა იყოს, ყოველ დეტალს უნდა მიექცეს ყურადღება. თვითონ არ არის ძალიან ერთგული, როგორც თქვა ძაღლი, ეს არის რაღაც მითი შექმნილი, რომ აი ცხენი ერთგულია, მაგრამ უნდა გაუგო და უნდა გენდოს. თუ გენდობა, იქ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. აი მე ვიცი რომ სპორტსმენები ხშირად ესაუბრებიან თავის ცხენს, აი შენამდვილად გაგხომ ეს კონტაქტი, რომ აი რაღაცას ეუნები და შთააგონები. ეს აუცილებელი არის, იმიტომ რომ ყარდება რაღაც ურთიერთობასავით. ის გისმენს, ის აუცილებლად გისმენს და ესმის. ანუ ესმის ის ინტონაცია, მოფერება, ასე გაბრაზებაც ესმის. როცა უბრაზდები, მე იმას აღარ გააკეთებს. შეიძლება რაღაც დროის მერე გააკეთოს, მაგრამ ის ცოტა ხანში არ იმას ახსოვს, ის გაბრაზებაც ახსოვს და მოფერებაც ახსოვს. ინა შეიძლება რომ აი მაგალითად 1000 ლარიანი კვიცი სადმე რაიონში შევიძინოთ და აღმოჩნდეს რომ ძალიან მაგარი ცხენი გამოდგეს, ანუ სწრაფი იყოს და დოხშიც გამარჯვება მოიპოვოს. შეიძლება ეს აი არ იყოს სუფთა სისხლის, ნახევრად რაღაცა სუფთა სისხლის იყოს. ანუ იაფიან ცხენებზე ვსაუბრობ. ეს არის ძალიან იშვიათად ესეთი რაღაცები, ძალიან იშვიათად ხდება, მაგრამ არსებობს ესეთი შემთხვევები, ოღონდ ის იყო ინგლისური ჯიშის ცხენი, ყულარიდან, რომელმაც ყველაზე მეტი შეჯიბრი მოიგო საქართველოში. ეს იყო პაგი, რომელიც ახლა არის 21 წლის და არავის არ ეგონა, უბრალოდ დოგს ჭენობდა, არავის არ ეგონა თუ ესეთი ცხენი დადგებოდა და შემდეგ კონკურსში ყველაზე მეტი შეჯიბრი მოიგო. ეს იყო ამ ცხენზე გიждდებოდა ყველა. ანუ რაღაც ნიჭიერი იყო, ხო? აი გამოდგა, ეს არის 1001, ეს არის გამარჯვება უბრალოდ. აი რომ ესე ვთქვათ, აი სოფლის ცხენი და ასე შემდეგ ეს რაღაცაში ვერ გამოდგება. ხო, ეს ანუ უნდა იყოს აუცილებლად. და მაინც აი გულწრფელად მიპასუხებოთ. აი მაგარი ფერარი თუ კარგი ცხენი. კარგი ცხენი. პანალურიკი. დიდი მადლობა ირინა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. მე შეგახსენებ ჩემი სტუმარი იყო ცხენოსანი ირინა აფხაიძე. ახლა კი მაგვიძარაში ვინილის მუსიკის დროა, დილამშვიდობის არავას. დღეს No Doubt-ი ჯგუფი რომელიც ძალიან პოპულარული იყო, ხო, თავის დროზე. დიდი ფურორი მოახდინა. გვენ სტეფანი და ერიკ სტეფანი დაძმანი არიან, რომლებმაც ეს სიმღერა დაწერეს. ერიკ სტეფანი სხვათა შორის არის ანიმაციური ფილმის სიმფსონების ერთ-ერთი ანიმატორი. მაგარი დაძმა არის, ხო, ოჯახი. ორი შვილი ყავდა. ორივე ძალიან წარმატებული. ხო და ეს სიმღერა გვენ სტეფანიმ დაწერა ძირითადად და დაუწერა ტონი კანალს, ეს ჯგუფის ბასისტი არის, რომელთანაც სასიყვარულო ურთიერთობა ჰქონდა და მე დაშორდნენ ერთმანეთს, მაგრამ ჯგუფში მაინც ორივე ერთად იყო. ხო და ეს სიმღერა როდესაც გამოვიდა ბილბორდის ჩარტში ვერ მოხვდა ერთი ელემენტარული მიზეზის გამო, რომ სინგლად არ გამოსულა სიმღერა, ანუ გამოვიდა მხოლოდ ალბომში. ხო და ეხლა სინგლად თუ არ გამოვიდა ისე როგორ გაიგებ, როგორ იყიდება ალბომი, ხო? სიმღერა და ამიტომ ვერ შევიდა ბილბორდის ჩარტებში. თუმცა კიდე ერთი ჩარტში, რომელშიც ანუ კრიტერიუმი არის რამდენად ხშირად ტრიალებს რადიოში, მაშინ პირველ ადგილზე იყო საკმაოდ დიდი ხნის